Pinesa sa ministro și am totepși briefing în Barteba, Romasa, ce în pirda pe Eter și Ktavazot. Premier ministri Zdava Lebuit, Sheikhna, Sagange Boștabi, Visit Kangomare Oba, Clieri Karis Gamu, Gakoli probleme bi Sheikhna, Kwehanashi, Kansakutrebit regionepși, Minda Mogasen Otrom, Штаб Сухимзванелев ме, пирадат, штаб ше икне бијан, гаца бријан е буле бију. Финаста министри, патони нода хадури, а се ве икне ба инфраструктури са да, регионал урганитарибис министри, патони Давид Нармания, чандацис министри, патони Давид Сергеенко, а се ве, шинаган сакмета са министрос, та тавдаци са министрос, царомат ген леби, ту райме, გარკვეული პრობლემები შეიძლება დამატებით ჩვენ ზათვართ ყველანაირად ხარში ამოვიდეთ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. მე მინდა მოგახსენოთ თუ რა პრობლემები შეიძლება ენერგეტიკის კუთხით ქვეყანაში. გათიშული იყო და დღესდღეობისაც ჯერჯერობითაც გარკვეული პრობლემები არის 100,000-მდე აბონენტი. აქედან 60,000 იყო ენერგოპროს აბონენტები, 30,000 შიდა ქართლი, 30,000 იყო ასევე დასავლეთის მიმართულებით. კახეთის რეგიონს ჰქონდა პრობლემები, 17,000 აბონენტი იყო გათიშული. თბილისის დედაქალაქის რაიონებსაც ჰქონდათ გარკვეული პრობლემები, მაგრამ თბილისში ამ მხრივ ყველანაირი პრობლემა აღმოფხვილია და ელექტროენერგია ნორმალურად მიეწოდება ქვეყნის მოსახლეობას. რაც შეეხება დანარჩენ რეგიონებს ელექტროენერგიის გათიშვის კუთხით, მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები და დღის ბოლომდე გარკვეული აბონენტების რაოდენობა იქნება ჩართული, მაგრამ აქაც გვაქვს პრობლემები, იმიტომ რომ ისევ ძლიერი ქარია და სამუშაოების შესრულება ვერ ხერხდება. თუ ქარის სიმძლავრე დაიწევს, დარწმუნებული ვარ, ხვალსაღამომდე საქართველოს მასშტაბით ყველა აბონენტი იქნება აღდგენილი და ყველას მიეწოდება ელექტროენერგია. მე მინდა ბატონ დავითს გადავცეს სიტყვა და მოგვახსენოს თუ რა მდგომარეობაა ქვეყანაში. მოგესალმებით. გვაქვს ოპერატიული ინფორმაცია და პერიოდულად განახლებადი ინფორმაცია რეგიონებში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაშია ყველაზე დიდი ზიანი ამ ეტაპისთვის, რაც ძლიერი ქარის და შემდგომ შტორმის შედეგად არის გამოწვეული. ეს არის 150-ზე მეტი დაზიანებული სახლის სახურავი, მათ შორის 100 ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, 20 ქობულეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. დაზიანებულია რამდენიმე სკოლის სახურავი ასევე. ქობულეთში თამარნების ქუჩაზე 150 მეტრი ჩამოინგრა მთლიანად ნაპირი და სერიოზული პრობლემებია ნაპირდაცვასთან დაკავშირებით. დაზიანდა ასევე გარეგანათების მოწყობილობები. ოზურგეთში ურეკის ტერიტორიაზეა ასევე ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პრობლემა ნაპირდაცვასთან დაკავშირებით. გაიტაცა წყალმა სამი ნავი. ოზურგეთის ტერიტორიაზე ასევე დაზიანდა 4 სკოლის სახურავი, 1 ადმინისტრაციული შენობის სახურავი და 90 ინდივიდუალური სახლის სახურავი. გორის ტერიტორიაზე 20-ზე მეტი მრავალსართულიანი კორპუსის სახურავია დაზიანებული. მე თვითონ ვიმყოფებოდი გორში, სადაც ადგილზე ვნახე არსებული მდგომარეობა. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ სახლების დიდი ნაწილი 2012 წელს წინა საარჩევნოდ არის გაკეთებული და გადახურული და არის უხარისხოდ გაკეთებული. აქედან გამომდინარე პრობლემა დიდწილად ამით არის გამოწვეული. ქარმა გადმოაგდო სახურავი, რომელიც დაეცა გორში ავტომანქანას, თუმცა საბედნიეროდ ძღოლი, რომელიც ამ ავტომანქანაში იჯდა, გადარჩა, მას მცირედი დაზიანებები აქვს და აღმოუჩინეს ჰოსპიტალში შესაბამისი მკურნალობა. თბილისის ტერიტორიაზე ასევე 60-ზე მეტი სახლია დაზიანებული, ძირითადად აულაბრის ტერიტორიაზე. ჩვენ ადგილობრივი თვითმართველობებიდან პერიოდულად ვიღებთ ინფორმაციას, ამიტომ მოქალაქეებს, რომელთაც დაუზიანდათ სახლის სახურავები ან სხვა რაიმე სახის ზიანი მიიღეს, მათ პირველ რიგში უნდა მიმართონ ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოებს, რომ თვითმართველობის ორგანოებმა აღრიცხონეს ინფორმაცია და მათი მეშვეობით მოეწოდება ჩვენ და ამისა ჩვენ სახლში მოქმედებს ცხელი ხაზი. ეს არის 2 51 07 74
anu ori, ormozdat ertmeti, nolșuidi, samuțdat otchvedi, sada sa sebe mokala keb și udliat dare conda moguațodon informația. Ima standak au șirebi tu sadra gomareoba, este el hazi, mușa le-a spus da otchi saatis canmaulubași. Amito, primul lucru, mokala keb ma miațodon unda informația, adilubrui titularul lui organul, sunt mat moahtinon am informații. Da, opa, da, filtra, da, și să bami sa ducă, adică brutit foarte lube și șecnili șefa se bis comisie bi, uahlo e zor sam dve și geamura daitulian zianis smoțulo bazdați, armul genili ih neva informația ștapși. Bogi s-au mărit. Pirule scolii s-au unda aviniște, sunt finanțuri, sistemul aris gamartului, ჩვენ გვაქვს რესურსები იმის ათვის, სათა შტაბი როგორც კი გადაწყვეტილებას მიიღებს და საშუალება მოგვეცემა უკვე ამინდი გამოსწორდება, დავიწყოთ დაფინანსება იმ პროექტების. Ეს იქნება ნაპირსამაგრი სამუშაოები აჭარასა და გურიაში, თუ ეს იქნება ზიანი, რომელიც მოსახლეობამ ან და ინფრასტრუქტურამ მიიღო. Am თვალსაზრისით ხვალდილი და ნუ გადავიწყოთ აქტიურ მუშაობას. Მე თხოვ საბანკო დაწესებულებებს ასევე გააქტიურდნენ, რათა არანაირი შეფერხება არ იყოს ფინანსური რესურსების მობილიზაციის თვალსაზრისით. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოს ფინანსთა სამინისტრო, ისევე როგორც მთელი მთავრობა, მზად არის აქტიური მონაწილეობა მიიღოს პროცესის მოსწორებაში. Მოგესალმებით, მე მოკლედ მოგახსენებთ, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო არის მაქსიმალურ მზადყოფნაში იმისათვის, რათა შესაბამისი საჭიროების შემთხვევაში მოხდეს აქტიური ჩართვა, შტრიხის შედეგად მიყენებული ზიანის მაქსიმალურად დროულად და ეფექტიანად გადაჭრისათვის, როგორც დასავლეთი, ასევე აღმოსავლეთ საქართველოს მიმართულებით. ჩვენ შეიძლება გარდა ამისა მოსახლეობას მინდა ვთხოვო, რომ აქტიურად გამოიყენოს 112 ტელეფონი, შინაგან საქმეთა სამინისტრო მინისტრის მოადგილებს ზანდება ჩვენთან ერთად და შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ინფორმაციასაც მიაწვის შესაბამის სამინისტროებს. ეს იქნება ჯანდაცვის სამინისტრო იმ შემთხვევაში, თუ ადამიანების ჯანმრთელობასთან გვაქვს საქმე, აი იქნება ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ბატონ დავითაც ხოლოსა. Მოგესალმებით, მინდა მოგახსენებთ, რომ ჯანდაცვითი სისტემა მუშაობს გამართულად. შეფერხება ასეთი მხრიდან არ ყოფილა გაზრდილი მომართვიანობა, ასე რომ ყველა სამსახური მუშაობს გამართულად, რეზერვები საკმარისია და მზად ვართ იმისათვის, რომ ნებისმიერ გამოწვევას გაუმკლავდეთ. Pe data viitoare, și ce înșemăcta va să-ți primești romelit finanța sa ministrul și gai marta.